გამარჯობა თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4 საათზე, რომელსაც Pirvelis გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენთ 1 საათია ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში უმრავლესობის და მინისტრთა კაბინეტის შეხვედრა მიმდინარეობს. მთავრობის სრული შემადგენლობით იმყოფებიან წარმოდგენილი გიორგი კვირიკაშვილის კაბინეტის წევრები და ისინი ოფისში მიმდინარე კონსულტაციებს ესწრებიან, რომელზეც განხილვის მთავარი თემა სავარაუდოდ სამთავრობო ცვლილებებია. თანამდებობას სავარაუდოდ ტოვებს პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი და Pirvelis ინფორმაციით მასთან ერთად ხელისუფლებიდან მიდიან კულტურის მინისტრი მიხეილ გიორგაძე, ეკონომიკის მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი, საგარეო საქმეთა მინისტრი მიხეილ ჯანელიძე და იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი. კვირიკაშვილის შემცვლელად გიორგი გახარიას და მაია ცქიტიშვილის კანდიდატურები. სახელდება უმრავლესობის წევრები შეხვედრის დაწყებამდე სამთავრობო ცვლილებების შესახებ ინფორმაციას არ ადასტურებდნენ, მაგრამ ნუკრი ხანთარიამ განაცხადა, რომ ცვლილებების დროა. პროცესებიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ცვლილებების დრო დგება, მაგრამ კონკრეტულად რომელი როგორ რანაირად ამაზე ახლა მე ცვლილება შიგნით იქნება ეს თუ რაღაც გამოიწვევს კადრების გადაადგილებას, ეს შესაძლებელი მგონია, იმიტომ რომ ყოველ გარკვეულ ჯერზე საჭიროა რაღაცა გარკვეული განახლება. მიმდინარე პროცესებმა ბევრი რამე გააშიშლა და აჩვენა ბევრი ისეთი პრობლემა, რომელიც საჭიროებს გადაწყვეტას და არა თვალის დახურვას. მე ვფიქრობ, რომ ცვლილებები აუცილებელია. სამ მთელი რიგი მიმართულებით თვისობრივი ხასიათის ცვლილებები. დანარჩენს დაკეთება ოფიციალური განცხადება და ოფიციალურ განცხადებაში დასახელდება ყველა. პრემიერის დონეზე ცვლილებები საჭიროა. თვისობრივი ხასიათის ცვლილებები. ბოლო დროის მოვლენებმა აჩვენა ის, რომ ხელისუფლებას შესწევს ძალა გადადგას, მათ შორის ინტეგრირებული ნაბიჯები, კომპლექსური ნაბიჯები, იმ ინტერესების მისამართით, რომელიც აქვს საზოგადოებას და მათ შორის კონკრეტულ პერსონებს, ამ შემთხვევაში მე რა თქმა უნდა გულისხმობ სარალიძეების ოჯახს. ამის პოტენციალი, ამის რესურსი სახელმწიფოს და ხელისუფლებას აქვს, შესაბამისად ლოგიკური ნაბიჯები იდგმება სარალიძეების ოჯახის ინტერესების შესაბამისად. მთავრობის წევრებს ქართულ ოცნებაში შეხვედრის დაწყებამდე კომენტარები არ გაუკეთებიათ, გამონაკლისი იყო მხოლოდ დავით სერგეენკო, მან პრემიერის შესაძლო ცვლილებაზე დასმულ კითხვას ასეთი პასუხი გასცა. შეხვედრის ის ფორმატი, რომელიც ახლა შედგება უმრავლესობის და მინისტრთა კაბინეტის პოტენციურად შეიძლება განხილული იყოს ნებისმიერი საკითხი, ნებისმიერი კალიბრის, ამიტომ ბოდის გიხდით, მაგრამ შეხვედრის მერე მირჩევია. ამ დრომდე პრემიერის ცვლილების თაობაზე გუნდში მსჯელობა თუ ყოფილა? კომენტარის გარეშე. Pirvelis ინფორმაციით სახელისუფლებო გუნდში წულუკიანის გადადგომა არ გადადგომაზე უთანხმოებაა. დეპუტატების ნაწილი და შინაგან საქმეთა მინისტრი წულუკიანის გადადგომას ითხოვენ, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილებას ამ საკითხზე პარტიის თავმჯდომარე და ახალი პრემიერი მიიღებენ. Pirvelis ჟურნალისტი ანა ახალაია მუშაობს ქართული ოცნების ოფისთან. ანა, როდის ვარაუდობენ შეხვედრის დასრულებას და ხომ არ ჩაინიშნა ბრიფინგი პარტიის ცენტრალურ ოფისში ამის შესახებ თუ გაქვთ ჟურნალისტებს ინფორმაცია? ლევან, თითქმის 1 საათი გავიდა მას შემდეგ, რაც პარტია ქართული ოცნების ოფისში უმრავლესობის ხდომა მიმდინარეობს, ხდომა, რომელსაც როგორც საპარლამენტო უმრავლესობის წევრები, ასევე მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები, პრემიერ-მინისტრი და პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილიც ესწრებიან, როგორც ოცნების დეპუტატები ამბობდნენ ამ ხდომის დაწყებამდე, ისინი დღეს შეიკრიბნენ, რათა იმსჯელონ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე და აქტუალურ საკითხებზე, არის თუ არა ოცნების პოლიტიკურ დღის წესრიგში სამთავრობო ცვლილებები, როგორც ამასთან დაკავშირებით ვრცელდება ინფორმაცია ამ შეკითხვაზე, კონკრეტული პასუხის გაცემისგან დეპუტატები თავს იკავებდნენ, თუმცა გეტყვით, რომ არსებობს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა დღეს პრემიერ-მინისტრის პოსტს დაემშვიდობოს გიორგი კვირიკაშვილი და ასევე ცვლილებები შეეხოს რამდენიმე მინისტრსაც, როგორც უკვე აღნიშნე, უმრავლესობა კონკრეტულ პასუხს თავს არიდებდა, თუმცა იყვნენ ისეთი დეპუტატები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ცვლილებების საჭიროა, მათ შორის, როდესაც არსებობს საზოგადოების მხრიდან მოთხოვნა და პროტესტი, მსგავსი განცხადება გააკეთა, მაგალითად დღეს ჩვენთან დავით ჭიჭინაძემ, ახლა ჩვენ შეგვიძლია ოცნების დეპუტატების განცხადებები მოვისმინოთ პირდაპირ ეთერში. მოდივარ პირდაპირ კომიტეტის ხდომიდან
და ჩემთვის არის ცნობილი ორი საკითხი. პირველი საკითხი ეს არის გაეროს კვლევები, რომელიც მნიშვნელოვანია, მეორე საკითხი ეს არის მიმდინარე სხვადასხვა საკითხები. დანარჩენზე რაზე გვექნება საუბარი ვერ მოგწევთ. დღეს ვიკრიბებით მომავლის გეგმებზე სასაუბრო. შესაძლებელია ვინმე უფრო მეტი იცოდეს ამ წუთისთვის ვიდრე მე, მაგრამ მე სხვა ინფორმაცია არ გაქვს. ცვლილებების საჭირო ამას გვაჩვენებს ალბათ. ის სიტუაცია, რომელიც ქვეყანაშია. საჭიროა რომ რიგი ministrები შეიცვალოს. რა თქმა უნდა, ალბათ საჭიროა რა, რადგანაც მოთხოვნა არის საზოგადოებაში ამ ხელა პროტესტი არის. შესაძლოა იუსტიციის მინისტრი არ ვიცი, ხა ეს დეტალურად მე არ ვიცი. ჩეხების საკითხს თუ როდის დასრულდება უმრავლესობის ხდომა, თქვენ ხედავთ რომ მოცემულობა არის ასეთი, ჩვენ მედია ჟურნალისტები ველოდებით სწორედ ქართული ოცნების კარებთან შესასვლელთან ამ ხდომის დასრულებას. ჩვენი ინფორმაციით დაახლოებით 1 საათში 5 საათზე უკვე პარტიის ოფისში ჩაინიშნება საგანგებო ბრიფინგი, სადაც გაკეთდება განცხადება, თუმცა ჩვენთვის უცნობია ვინ გააკეთებს ამ განცხადებას და ბუნებრივია ვის შეცვლის ქართული ოცნება ამ საკითხთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებას პარტია ქართული ოცნების ოფისში Pirvelis მაყურებელი პირდაპირ ეთერში ნახავს. ველოდებით ჩვენ ანაშენგან ახალ ინფორმაციას და თუ ჩვენი გადაცემის დროს დასრულდება ხდომა შეხვედრა ქართული ოცნების ოფისში, ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ანა ახალაიას. პროცედურის მიხედვით კი პრემიერის გადადგომის შემთხვევაში მთავრობაც ავტომატურად გადაყენებულად ითვლება და ახალი კაბინეტის დამტკიცებამდე სამინისტროების მოვალეობის შემსრულებლები უხელმძღვანელებენ. ირაკლი ბოლოს სამთავრობო ცვლილების შემდეგ გვარწმუნებდა, რომ თანამდებობიდან წასვლას არ აპირებდა და მის თანამდებობაზე ჩასაფრებულებს დიდი ხნით მოუწევდათ ლოდინი. მოდი მოვისმინოთ ეს ინტერვიუ ჩვენი არქივიდან. იმ ადამიანების საყურადღებოდ, რომლებიც ყვალყორნებით დასტრიალებენ მთავრობის ადმინისტრაციის მე-11 სართულს და დაყენებული აქვს ტაიმერები პრემიერ ირაკლის გადადგომაზე. მინდა დავარწმუნო ისინი, რომ ეს ტაიმერი რამდენიმე წელი მინიმუმ არ დარეკავს. ამიტომ დაისვენონ, ესე ვთქვათ, მე მათი საცოდაობით აღარა ვარ, გამოიძინონ კარგად, სანამ საქართველო წინ წავა. ეს განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა 2018 წლის 30 მარტს გააკეთა. ვნახოთ გამართლდება თუ არა ის პროგნოზები, რომელიც კეთდება პრემიერის გადადგომასთან დაკავშირებით. ქართული ოცნების ოფისში უკვე 1 საათზე მეტია გრძელდება შეხვედრა, რომელსაც პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი, პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი, სამთავრობო გუნდის სრული შემადგენლობით და უმრავლესობის წევრები ესწრებიან. ახლა კი სხვა თემები. სასამართლოში მომხდარი შეხლა-შემოხლის გამო ზაზა სარალიძე შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციაში იმყოფებოდა. ზვიად კუპრავას სასამართლო პროცესის დაწყებამდე ზაზა სარალიძე, ზვიად კუპრავა და დავით ლაგულავა სასამართლოში სადგურობდნენ, რადგანაც მათთან მანდატურები და საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები მივიდნენ. მათ კუპრავას დარბაზში ასვლა მოსთხოვეს, რასაც სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება მოყვა. ზაზა სარალიძემ ეს ფაქტი ზეწოლად და არაადეკვატურ ქცევად შეაფასა, რა შეფასებას მისცემს პოლიციელთა ამ ქცევას გენერალური ინსპექცია. ეს ცნობილი უახლოეს მომავალში გახდება. და არც ნაცი ვარ, არც კოცი სამართალი მინდა ასეთი პლაკატით მოქალაქე გია რჩეულიშვილი ჟურნალისტებმა რუსთაველის გამზირზე გამართულ აქციაზე დააფიქსირეს. ის ხმაურიან საქმეებზე სამართლიან და ობიექტურ გამოძიებას უთხოვს. გია რჩეულიშვილი ცოტა ხანში იქნება ჩვენი სტუმარი. სამედიცინო დახმარება პოლიტიკური ნიშნით ინგოროყვას კლინიკის ხელმძღვანელობამ ტრავმატოლოგი მურთაზ მამაგეიშვილი სამსახურიდან გაათავისუფლა. მიზეზი მამაგეიშვილის ქცევა გახდა. ექიმმა უარი თქვა ნაციონალური მოძრაობის წევრის სამედიცინო მომსახურებაზე პოლიტიკური ნიშნით და კლინიკის ხელმძღვანელობამ ის ეთიკის ნორმების დარღვევის გამო სამსახურიდან გაათავისუფლა. ამ საქმესთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა დღეს ჯანდაცვის მინისტრმა დავით სერგეენკოვაც. ყველა საყურადღებო იქნებოდა, რომ პაციენტს სამედიცინო დახმარებაზე თქმოდა უარი. პირველად მოკლევით ეს არ დადასტურდა, რომ სამედიცინო დახმარება ჩაუტარდა ამ ადამიანს, თუმცა კლინიკის ეთიკურმა საბჭომ გადაწყვეტა, რომ ამ ექიმის გარკვეული ქმედებები არ იყო შესაბამისობაში ამ კლინიკის პოლიტიკასთან, ამიტომ გენერალურმა დირექტორმა მიიღო მისი გათავისუფლების შესახებ გადაწყვეტილება და პარალელურად მომართა ჯანდაცვის სამინისტროს წერილით, რომ შეისწავლოს ეს შემთხვევა.
რა მოხდა ინგოროყვას კლინიკაში, ამაზე გადაცემის მეორე ნაწილში ნინო კვიტაიშვილთან ერთად ვისაუბრებთ. ახლა კი სამთავრობო ცვლილებები, რომელსაც ელოდება მედია და პოლიტიკური სპექტრი. საინტერესო არის, როგორი არის ოპოზიციის დამოკიდებულება ამ მოსალოდნელ სამთავრობო ცვლილებებზე. ევროპული საქართველოს წარმომადგენელი, საქართველოს პარლამენტის წევრი ირაკლი აბესაძე არის ჩვენი პირველი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო ირაკლი. ვრცელდება ინფორმაცია უკვე, რომ გიორგი კვირიკაშვილი ტოვებს თანამდებობას და მის ნაცვლად ამ პოზიციაზე განიხილება ორი კანდიდატურა. ეს არის შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია და ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცქიტიშვილი. ასევე ჩვენ ვიცით მინისტრების ნუსხა, მაგალითად კულტურის მინისტრი მიხეილ გიორგაძე, ეკონომიკის მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი, საგარეო საქმეთა მინისტრი მიხეილ ჯანელიძე და იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი. როგორ ფიქრობთ, ეს ცვლილებები არის თუ არა იმ რეალობის ადეკვატური, რომელი პრობლემებიც რეალურად ხელისუფლებას დაუდგა დღის წესრიგში? მოგესალმებით. რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ ქვეყანაში გვაქვს ძალიან მძიმე კრიზისული სიტუაცია და არა მხოლოდ ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმის გამოუძიებლობა და იქ ძალიან სერიოზული სუბიექტივიზმი პროკურატურის და მიკერძოებულობა ქმნის ამ კრიზისს. ეს არის ერთ-ერთი უმძიმესი შემთხვევა და უმძიმესი დანაშაული, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლების ყოფნის დროს მოხდა, თუმცა სხვა მიმართულებითაც, რა თქმა უნდა, ქვეყანაში გვაქვს მძიმე ვითარება, ამიტომ რა თქმა უნდა, ასეთ სიტუაციაში მთავრობის გადადგომა ნიშნავს ქართული ოცნების მხრიდან აღიარებას იმ პრობლემების, რადგანაც ძალიან დიდი ხანია საუბრობს პოლიტიკური ოპოზიცია, მათ შორის ევროპული საქართველო და ჩვენ ბატონი კვირიკაშვილის თუ ჩამოთვლილი მინისტრების და სხვა მინისტრების თანამდებობიდან გათავისუფლებას, რა თქმა უნდა, მოველოდით გაცილებით უფრო ადრე. აქვე ხაზგასმით უნდა აღვნიშნოთ, რომ რა თქმა უნდა, ქვეყნის რეალურად რადიკალური ცვლილებებისკენ შეცვლა, დადებითი ცვლილებებისკენ შეცვლა, დადებითი რეფორმების გატარება შესაძლებელი იქნება ქართული ოცნების მთლიანი პოლიტიკური გუნდის შეცვლის, ბატონი ივანიშვილის ხელისუფლებიდან ჩამოშორების და ძალაუფლებიდან ჩამოშორების შემთხვევაში, თუმცა ამ სიტუაციაში მთავრობის გადადგომა, მინისტრების შეცვლა იქნება, რა თქმა უნდა, იმ კრიზისისთვის ხაზგასმა ქართული ოცნების მხრიდან, რომელიც ქვეყანაში თავად შექმნეს. თქვენ თავად აჩვენეთ ბატონი კვირიკაშვილის განცხადება, რამდენადაც ზუსტად მახსოვს ივანიშვილიც აცხადებდა საკუთარი პოლიტიკაში მეორედ მოსვლის შემდგომ, რომ უახლოეს პერიოდში და წლების განმავლობაში ის პრემიერის შეცვლას არ აპირებდა, თუმცა ვხედავთ, რომ მათ როგორც ჩანს უწევთ ამ ნაბიჯზე წასვლა და ეს კიდევ ერთხელ ხაზგაუსვა არის ძალიან მძიმე სიტუაციის გამოძახილი, რომელიც ქვეყანაში შექმნა ქართული ოცნების აბსოლუტურად უგნურმა პოლიტიკამ ყველა მიმართულებით. ეს ცვლილებები რეალურად თქვენ ახსენეთ, რომ მთლიანად უნდა შეიცვალოს ხელისუფლება, თუმცა ჩვენ ასეთი რეალობა არ გვექნება უახლოეს მომავალში. რა შედეგს მოიტანს რეალურად, თქვათ, ის პრობლემები, რომელიც არის, თქვათ, მართლმსაჯულების სექტორში, პროკურატურაში და ასე შემდეგ, იქნება თუ არა გამოსწორებული, თქვათ, ის ადამიანები, რომლებიც სახელდებიან, თქვათ, თუნდაც თავარი პროკურორის თანამდებობაზე, იუსტიციის მინისტრის თანამდებობაზე, შეცვლიან თუ არა ვითარებას, თუ ჩვენ მივიღებთ ისევ იმ სიტუაციას, რომელმაც ამ პრობლემებამდე მიგვიყვანა. ყველა კონკრეტული თანამდებობის პირის და მინისტრის მიმართ არსებობს, რა თქმა უნდა, სერიოზული პრეტენზიები, მათ საქმიანობაში სერიოზული დარღვევების და არა სწორი გადაწყვეტილების მიღების კუთხით. ეს იქნება ბატონი გიორგაძე საღდრის საფეთქებასთან დაკავშირებით თუ ქალბატონი წულუკიანი სასამართლო სისტემასა და პროკურატურასთან მიმართებაში, სადაც უკვე როგორც ფაქტობრივად დადასტურებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გვაქვს სისტემური პრობლემა და სისტემური ჩავარდნა, მაშინ როდესაც ვერ ხერხდება არასრულწლოვანი მკვლელების სათანადოდ გამოძიება და მკვლელების პასუხისგებაში მიცემაც კი, რა თქმა უნდა, არის პრეტენზიები და პრობლემები ყველა სხვა სამინისტროს და მინისტრის მიმართ და თქვენ აბსოლუტურად სწორად გამიგეთ, ახლა ასეთი ტიპის ცვლილებები არ შეიძლება გვაწევდეს იმედს, რომ ქვეყანაში სიტუაცია შეიცვლება რადიკალურად და ქართული ოცნების საპარლამენტო გუნდი ან თავად ივანიშვილი ახალი მთავრობით ხელში, ასე ვთქვათ, ქვეყნის განვითარების ახალ ეტაპს შემოგთავაზებს. რა თქმა უნდა, აქამდე მთავრობა დიდწილად ასრულებდა ბატონი ივანიშვილის დავალებებს და შემდეგი მთავრობაც ნამდვილად იქნება ივანიშვილთან და ქართულ ჯგუფთან ან მის ბიზნესებთან დაკავშირებული ადამიანებით დაკომპლექტებული, მაგრამ მთავრობის გადადგომა ეს მაინც გარკვეულწილად არის შემოლაწუნება ქართული ოცნებისთვის, ეს არის იმ კრიზისის აღიარება, რაზეც უკვე ვისაუბრეთ და ეს გარკვეულწილად შეიძლება მინიმალურად მაინც გამოფხიზლებას ემსახურებოდეს ქართული ოცნების იმისათვის, რომ საპარლამენტო
პარლამენტო არჩევნებით ქართული ოცნების გუნდის ჩანაცვლებამდე და რეალურად ასე ვთქვათ ქმედითი პოლიტიკური გაერთიანების მოსვლამდე ხელისუფლებაში, რომელიც შეძლებს ამ პრობლემების პირველ რიგში სიღარიბის, ზიმე კრიმინოლოგიური ვითარების ეფექტურად დაძლევას, მანამდე შესაძლებელია, რომ უფრო და უფრო მძიმე შეცდომები არ იქნას დაშვებული ხელისუფლების მხრიდან, რასაც ჩვენ გასული თვეების განმავლობაში ვადევნებდით თვალყურს, როდესაც ფაქტობრივად ყოველთვიურად ხელისუფლება გვთავაზობდა ძალიან მძიმე შეცდომებს პოლიტიკური თვალსაზრისით და არასწორ ნაბიჯებს ქვეყნის განვითარების თვალსაზრისით. ასე რომ გარკვეულწილად როგორც აღნიშნე ეს შესაძლებელია გახდეს გამოფხიზლების საფუძველი თავად ქართული ოცნებისთვის, მაგრამ ამ გუნდს არ გააჩნია შინაგანი რესურსი, არ გააჩნია კომპეტენცია, არ გააჩნია ცოდნა და არც სურვილი იმისა, რომ ქვეყანა წაიყვანოს რეალური დემოკრატიული განვითარების, ასწავლეს სწორი განვითარების გზით, რის შედეგიც უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ასახული თითოეული ადამიანის ცხოვრებაზე და მათი ცხოვრების გაუმჯობესებაზე. ამ ყველაფერს ასე ვთქვათ, ხელს უშლის პირველ რიგში თავად ივანიშვილის ფიგურა, ხელს უშლის სხვა პოლიტიკოსები ქართული ოცნების გუნდში, ასე რომ მთლიანი გუნდის ჩანაცვლებამდე მნიშვნელოვან ცვლილებად ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ვერ შევასრულებთ. ევროპული საქართველო და ირაკლი აბესაძე დაანონსებულ სამთავრობო ცვლილებებს ოპტიმისტურად ნამდვილად არც აფასებენ და არც უყურებენ. მადლობა საქართველოს პარლამენტის წევრი ირაკლი აბესაძე იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი უკვე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს ნიკა რურუას მოусმენთ დაანონსებულ სამთავრობო ცვლილებებზე. მოგესალმებით ბატონო ნიკა, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. პირველი კითხვა მინდა დავსვა ასეთი. ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც შეექმნა ხელისუფლებას კონკრეტულ უბნებზე, მაგალითად პროკურატურაში, იუსტიციის სამინისტროში და ასე შემდეგ. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს იქნება მხოლოდ ცვლილებები, გარკვეულწილად იმ საპროტესტო მუხტზე საპასუხოდ, რომელიც არსებობს, თუ უშვებთ მინიმალურ დონეზე მაინც იმას, რომ შეიძლება ვინმეს პასუხი მოეთხოვოს? ეს ცვლილებები თუ ისინი მოხდა, არ ვიცი, ჯერ ისინი არ მომხდარა და ამიტომ ნაადრევად ასე დარწმუნებით ძნელი არის ლაპარაკი, მაგრამ ცხადია, ჩემი აზრით, ისინი არ იქნებიან საკმარისი, რადგანაც რეალურად პირამიდის წვერი არის აქ პრობლემა, სამთავრობო პირამიდას გულისხმობ ივანიშვილი, ვინც არ იცვლება. ივანიშვილი გადააყენებს კვირიკაშვილს თუ წულუკიანს თუ დანარჩენებს, ამით არაფერი არ შეიცვლება, იმიტომ რომ არსი თვითონ ოლიგარქიული მმართველობისა, არაფორმალური მმართველობისა, რისი შედეგიც არის ეს ყველაფერი, რასაც დღეს ხალხი ქუჩაში აპროტესტებს. იქნება ეს პარლამენტის წინ პროტესტი თუ იქნება ეს გაფიცვა მეტროს თანამშრომლებისა თუ არ ვიცი მუშებისა თუ ნებისმიერი სხვა ეს კრიზისი რომელიც ქვეყანაში არის მოიტანა უვიცმა აბსოლუტურად არაკომპეტენტურმა მმართველობამ ქართული ოცნებისა ივანიშვილის მმართველობამ ამიტომ შესაკრებთა გადანაცვლებით არ შეიცვლება ჯამი სამწუხაროდ დარჩება იგივე და თუ რაღაცა გვინდა შეიცვალოს ქვეყანაში უკეთესობისკენ უნდა შეიცვალოს მთლიანად ხელისუფლება. მთლიანად. ანუ ივანიშვილი უნდა შეიცვალოს და არა მისი პაიკები. ახლა ჩვენ ვართ მოწმეები პაიკების შეცვლისა. ვის დასჯიან და ვის არ დასჯიან, ეს არის მეასე ხარისხოვანი ამ წუთას. მთავარი არის ის, რომ ქვეყანა არის ღრმა კრიზისში, ეკონომიკა არის ღრმა კრიზისში, სამართალდამცავი ორგანოები გადაიქცენ. დავამთავრებ თუ შეიძლება. სამართალდამცავი ორგანოები გადაიქცენ პოლიტიკური სამართლის აღმასრულებლებად. ყველაფერი არის ცუდად, რეალურად და ამას ხალხი გძნობს. ამიტომ რამდენიმე მინისტრის ასე ბარტყივით გადმოგდება, ვერაფერს სამწუხაროდ ვერ შეცვლის. სწორედ ეს მინდოდა მეკითხა, ეს ცვლილებები თქვენ ამბობთ, რომ შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ შეიძლება და არაფერი განსაკუთრებული სიახლე არ იქნება მთავრობის. მაშინ ამ საპროტესტო მუხტზე და ტალღაზე რაღაც პასუხი ხელისუფლების კი ეს არის ამიტომ ზუსტად გაკეთებული ჩემი აზრით რომ რაღაცნაირად შეიქმნა ცვლილების ილუზია და არა რეალურად ცვლილება, იმიტომ რომ ამ ყველაფრის უკან ვინც არის ამ თოჯინების თეატრის დირექტორი ივანიშვილი რჩება შეუცვლელი. ამიტომ დანარჩენი ყველაფერი იქნება მხოლოდ და მხოლოდ მაკიაჟი, მხოლოდ და მხოლოდ ასეთი პარფიუმერული ცვლილებები, რაც რეალურად საქმის არსს ვერ შეცვლის. სახელმწიფო რა არის? მთავრობა რისთვის არის? მთავრობა იმიტომ ხო არ არის, რომ ოპოზიციას უპასუხოს და ოპოზიცია შეეჯიბროს და ჩვენ შემთხვევაში ოპოზიცია დევნოს, ხო? და მოიტაცოს პარლამენტის წევრები და არბიოს იქ შვილმკვდარი მამის კარვები და გაიტაცოს
მე პროტესტები, როგორც გუშინ 30-მდე ადამიანი დააპატიმრეს, ასე, არა თავრობა არის იმისთვის, რომ მართოს ქვეყანა, მართოს ეკონომიკა, მართოს უსაფრთხოება, მართოს ქვეყნის თავდაცვა, დანარჩენი ეს ყველაფერი. ამ ყველაფერს ვერ აკეთებს ქართული ოცნება. გარდა იმისა, რომ პლუს აშავებს ბევრ რაღაცას, ვერაფერს პოზიტიურს ვერ აკეთებს და ეს ხალხმა 6 წლის თავზე უკვე დაინახა რეალურად და ხალხი მზად არის ცვლილებებისთვის. ჩემი აზრით, რეალურად სიტუაციას შეცვლის ვადამდელი არჩევნები, მთლიანი ხელისუფლების შეცვლა და რაღაცა ტიპის ასეთი ტექნიკური მთავრობის ჩამოყალიბება, რომელიც ამ ღრმა კრიზისიდან გამოიყვანს ქვეყანას. ხალხს არის ვალებში ჩავარდნილი, ლარი რომელიც არის ცუდ-დღეში, ეკონომიკა რომელიც არის ცუდ-დღეში და მთლიანად სიტუაცია, რომელიც აშკარად საჭიროებს ახალ ენერგიას, ახალ ხედვას, რომელიც ოცნებას უბრალოდ აღარ აქვს. ვადამდელ არჩევნებს, როდესაც ახსენებთ და ცვლილებებს, საინტერესოა რა დაანახა ნაციონალურ მოძრაობას და ოპოზიციას იმ საპროტესტო აქციებმა, რომელიც ძალიან მძიმე თემაზე იყო თბილისის ცენტრში. ახალგაზრდა 16 წლის ბიჭების მკვლელობა, ერთი მათგანი ჩვენ არ ვიცით ვინ მოკლა, რომელიც სადისტურად ქალაქის ცენტრში დღისის მზისით მოკლეს და ძალიან სენსიტიური თემა, რომელზეც საზოგადოებას აქვს ძალიან სერიოზული პროტესტი, თუმცა ჩვენ ვნახეთ, რომ აქციაზე, რომელიც იყო 10 ივნისს დაანონსებული და რომელიც მიყავდა პოლიტიკურ პარტიებს და იქ იყვნენ პარტიების წარმომადგენლები, არ მივიდნენ ადამიანები. ეს ხომ არ ფიქრობთ მეტყველებს იმაზე, რომ როგორც ხელისუფლების მიმართ შეიძლება არსებობდეს უნდობლობა და სერიოზული პრეტენზიები, იგივე პრობლემის წინაშე დგას ოპოზიცია, მათ შორის თქვენი პოლიტიკური ძალა და თუ გავითვალისწინებთ ასევე კვლევებს, რომელსაც ატარებენ სხვადასხვა ორგანიზაციები, იქ ძალიან ბევრი ადამიანი არის ამომრჩეველი, უმრავლესობა არის გადაუწყვეტელი ამომრჩეველი, რომელსაც არც ერთი პოლიტიკური ძალის მიმართ არც ნდობა აქვს და არც სიმპათია. ნაწილობრივ ესეც არის, ნაწილობრივ დემონიზაციის ცილისამების კამპანია, რომელსაც 6 წელი პოლიტიკური ოპოზიციის წინააღმდეგ განსაკუთრებით ჩვენი პოლიტიკური ძალის მიმართ ახორციელებდა აი რუსულ სტილში, ნამდვილი რუსული გაშავების დემონიზაციის, ზიზღის კამპანიის სტილში აკეთებდა ქართული ოცნება. ამას თავის შედეგს, რა თქმა უნდა, ვერ დაუკარგავთ, ამან მოიტანა, მაგრამ ამასაც ყავლი გაუვიდა უკვე. ხალხი ხვდება, რომ ეს ყველაფერი იყო პოლიტიკური პროპაგანდის ნაწილი, რომ ის მოატყუეს მეტწილად. მეორეს მხრივ დაღლილია ხალხი ამდენი პროტესტით, იმიტომ რომ ვიძახი საბაზისო მოთხოვნილებების დაკმაყოფილების პრობლემა დაუდგა ხალხს. დღეს ხალხი არის უბრალოდ აი ნისიათ იღებს ბევრი პურს. გაგიკვირდებათ, მაგრამ ესე არის რა, აი თუ გახვალთ ხალხში ნახავთ. აქედან შეიძლება არ ჩანს თქვენი ლამაზი სტუდიიდან, მაგრამ ხალხში თუ გახვალთ, უკიდურესი გასაჭირია. ამიტომ ადამიანს, ვისაც პური და ყველი ენატრება სახში და არის ის რა მიიტანოს, იმას არ ემიტინგება და ეს გაჭირვებაც ჩემი აზრით ხელოვნურად არის შექმნილი, ამას აკეთებდა თავის დროზე აჭარაში ასლან აბაშიძე, რომ ადამიანები აბსოლუტურად მაღალ მატერიებს, დემოკრატიას და ასე შემდეგ მოწყდნენ და იყვნენ ყოველდღიური ასეთი საჭიროებების დაკმაყოფილების ზრუნვაზე გადასული. ეს არის ძალიან ვერაგული, მაგრამ ოლიგარქიული მართვის ერთ-ერთი მეთოდია, რომ რაც შეიძლება მეტი გასაჭირი იყოს იმისთვის, რომ პროტესტს არ ეცალოს პოლიტიკური მოთხოვნების დასაყენებლად. ამასთანაც გვაქვს საქმე. მესამეც, პოლიტიკოსები ხშირად ვერ ახერხებენ ახსნან მათ შორის ჩვენი ძალაც რა არის ეს ყველაფერი. ეს პროტესტი არ ეხებოდა ამ კონკრეტულ შემზარავ ორ სიტუაციას. მაჩალიკაშვილის სხვა შორის ისიც აღსანიშნავია, რომ კომისია, რომელიც შეიქმნა ერთი შემთხვევის გამოსაძიებლად, საპარლამენტო კომისიას გულისხმობ, რატომღაც არ შეიქმნა ჩვენი თანამოქალაქის და ჩვენი ქისტი ძმის მალხაზ მაჩალიკაშვილის შვილის სიტუაციის გამოსაკვლევად. აშკარად არაპროპორციული მიდგომა არის და ჩემი აზრით შესაქმნელია რახან ერთი კომისია შეიქმნა, მიუხედავად იმისა, რომ მე დიდი იმედი არ მაქვს, რომ ის რამეს გამოიძიებს, საჭიროა არ მოხდეს დისკრიმინაცია და შეიქმნას ასევე ძალიან გრძნობიარე რეგიონის წარმომადგენლის ბატონი მაჩალიკაშვილის შვილის მადლობის შემსწავლელი კომისიაც. ასევე დავამთავრებ ასე თუ შეიძლება ვერ ავხსენით, რომ ეს არ არის ერთი იზოლირებული ტრაგიკული სიტუაცია, რომელსაც თუ გამოიძიებ, ყველაფერი კარგად იქნება. არა, ეს არის შედეგი მიზეზისა. მიზეზი კიდე არის ოლიგარქიული მმართველობა, რომელიც ქვეყანაში ყველა
სფეროში ქმნის სერიოზულ პრობლემას. ეკონომიკა იქნება ეს, უსაფრთხოება იქნება ეს, ჯანდაცვა იქნება ეს. აი გუშინ მაგალითად მივიდა ერთ-ერთი დაზარალებული ტვინის შერყევით ადამიანი ნინო კვიტაიშვილი, პედაგოგი. ის ჩვენი წარმომადგენელი და რამდენიმე წუთში ხო, ძალიან კარგი და არ უმკურნალა რომელიღაც არ ვიცი მე რა დავარ. აი ინგორაყვას კლინიკის ტრაუმატოლოგმა რომელიც უთხრა რომ მეტის ხელმძღვანელობამ გაათავისუფლა ეს ოპოზიციის წარმომადგენელია. წარმოიდგინეთ, აი შურის სიძულვილის კამპანიამ როგორი შედეგები მოიტანა ქვეყანაში. ეს არის აი და მეორე მხრივ პოპულისტურმა ამნისტიებმა და მადლობა ბატონ ნიკა. წინ დაუხედავმა ნაბიჯებმა, რომელიც ქალბატონმა ბესელიამ და მისმა მეგობრებმა გადადგეს, მოიტანა ის რომ დღეს სრული დაუსჯელობის სინდრომი მოგოქრობს ქვეყანაში. ამიტომ თუ რამე არის შესაძლებელი, არა კვირიკაშვილი და 2-3 პაიკი, არამედ მთლიანად ქართული ოცნება. ესაა გამოსავალი. მადლობა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ნიკა რურუა იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი უკვე ზაზა სარალიძის ადვოკატი ნესტან ლონდარიძე გააგზელებს დღის ამბების ეთერს. მოგესალმებით ნესტან. მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. დღეს იყო შეხვედრა გენერალურ ინსპექციაში, გუშინ იყო შეხვედრები საქართველოს პარლამენტში საგამოძიებო კომისიაში. ზაზა სარალიძემ აიღო ერთკვირიანი ტაიმაუტი. რამ განაპირობა ეს ერთკვირიანი ტაიმაუტი? ის ხედავს თუ არა თქვათ ხელისუფლებისგან ნაბიჯებს, რომელიც თქვათ მის მოთხოვნებს და აკმაყოფილებს თუ რამე სხვა გარემოებით აიხსნება ეს პაუზა. მოგესალმებით. რა თქმა უნდა, დაზარალებულმა მხარემ ზაზა სარალიძემ ეს გადაწყვეტილება მიიღო დიდი ფიქრის შედეგად. პირველი რა თქმა უნდა, ჩვენ თანამშრომლობთ საგამოძიებო კომისიასთან, ასევე ძალიან ბევრი ნაბიჯია გადასადგმელი იმასთან დაკავშირებით, რომ დადგინდეს სასადილო დარბაზში. სწორედ იმისათვის, რომ ზაზა სარალიძემ შეინარჩუნოს სიმშვიდე, ჩაერთოს ყველა ამ პროცესის მიმდინარეობაში და ასევე მან იზრუნა იმ მოქალაქეების უსაფრთხოებისათვის, რომელიც გამოდიოდა და პროტესტს გამოთქვამდა ამ აქციების დროს. სწორედ ეს გახდა საფუძველი იმისათვის, რომ მან ერთი კვირით აიღო ტაიმაუტი აი ამ პროტესტებისათვის და ჩაერთო იმ სამართლებრივ რეჟიმში, რასაც გვთავაზობს ამ მიმდინარე პროცესები. ნესტან, შინაგან საქმეთა მინისტრი გამოთქვავს ზაზა სარალიძესთან შეხვედრის სურვილს, თუმცა ზაზა სარალიძე ამ შეხვედრის აზრს ვერ ხედავს, მაგრამ თქვა რომ მაინც შეიძლება შეხვდეს. იგეგმება თუ არა ეს შეხვედრა, თქვა დღეს ან ხვალ და ასევე საგამოძიებო კომისიასთან ჰქონდათ შეხვედრა, როგორი შთაბეჭდილება გრჩებათ? კმაყოფილი ხართ თუ არა ამ კომისიის მიერ შედგენილი გეგმით, რომლის საფუძველზეც მან უნდა მოახდინოს საქმის შესწავლა და გამოძიება? რაც შეეხება შინაგან საქმეთა მინისტრთან შეხვედრას, გუშინ ზაზა სარალიძემ განაცხადა, რომ ასეთი შეთავაზება მას არ მიუღია. რა თქმა უნდა, იგი თანახმა იქნებოდა ამ შეხვედრაზე რაიმე შინაარსის მატარებელი რო იყოს, თუმცა ასევე მან განაცხადა, რომ ასეთი შინაარსის შესაძლებლობას იგი ვერ ხედავდა. რაც შეეხება კომისიის მუშაობას, ჩვენ აქტიურად ვართ ჩართულები, ვაწვდით იმ ინფორმაციას სრულად, რაც ჩვენ გაგვაჩნია საქმესთან არსებით შემხებლობაში მყოფ დარღვევებთან, მივაწოდეთ სრული ინფორმაცია. ასევე ჩვენ გვაქვს აქტიური კომუნიკაცია იმასთან დაკავშირებით, ვინ შეიძლება კომისიაზე დასაკითხ პირთა წრის განსაზღვრის დროს იყოს ჩართული და ყველა დეტალთან დაკავშირებით მიმდინარეობს აქტიური და მჭიდრო ურთიერთთანამშრომლობა. მადლობა ნესტან ლონდარიძეს, თუმცა სანამ დაგემშვიდობებით, დღეს გენერალურ ინსპექციაში წახდით თქვენ ზაზა სარალიძეს თბილისის საქალაქო სასამართლოს სასადილოში. გუშინ საკმაოდ არასასიამოვნო სცენა ვიხილეთ ჩვენ. რა ხდება ამ საქმეზე, როგორ ფიქრობთ, მოხდება თუ არა მისი სრულყოფილი და ობიექტური შესწავლა შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის მხრიდან? რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტს ჰქონდა ადგილი გუშინ სასამართლოს სასადილო დარბაზში. ძალიან მნიშვნელოვანია ერთი ეპიზოდი, როდესაც ადმინისტრაციული წესით დაკავებული გადაყავთ სასამართლოში, მას არ ეძლევა თავისუფალი გადაადგილების შესაძლებლობა. ამის მიუხედავად, იმ შესვენების განმავლობაში, რაც სასამართლო მისცა მხარეებს, რატომღაც პოლიციის იმ თანამშრომლებს, რომელსაც ესევალებოდათ, საერთოდ გამორჩათ ეს მხედველობიდან თუ განზრახ, ეს ჯერ კიდევ დასადგენია, მიატოვეს აბსოლუტურად
ასეთი ადმინისტრაციული წესით დაკავებული და მის საშუალებაა თავისუფალი გადაადგილების. რასაც ადასტურებს იგივე ტელეეთერში გასული კადრები, რა დროსაც ვიატკუპრავა აძლევს კომენტარს სავსებით თავისუფლად და მას არავინ არ უზღუდავს ამას, მას ჰქონდა სრული თავისუფლება გადაადგილების და რა დროსაც მან გადაწყვიტა რომ ესარგებლა შესვლელებით და სასადილოში საკვების მისაღებად ჩასულიყო, სწორედ აი ამ დროს რატომღაც პოლიციები გამოირჩევიან აგრესიით, მათ თავს ესხმიან და ვიხილეთ ის კადრები, რაც იყო ტელეეთერით გასული, რომ ქამრით მიათრევენ ადამიანს იმისათვის, რომ თითქოს და მოსამართლის განკარგულებით აიყვანონ სხდომათა დარბაზში. თავად ზვიატკუპრავაც იძულების წესით ისევ ამოიყვანეს ზევით. ეს გახლავთ მნიშვნელოვანი დარღვევა პოლიციელების მხრიდან, რის თაობაზე ჩვენ განვაცხადეთ გენერალურ ინსპექციაში, მივაწოდეთ სრული ინფორმაცია მომხდართან დაკავშირებით და ველოდებით სწრაფ რეაგირებას ანიშნულთან დაკავშირებით. მადლობა ნესტან ლონდარიძე, ზაზასარალიძის ადვოკატი, ადამიანის უფლებათა ცენტრის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი. ეთერში ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ კი ჩვენ ისევ დავუბრუნდებით ქართული ოცნების ოფისს, სადაც უკვე დაახლოებით საათნახევარია მიმდინარეობს შეხვედრა საპარლამენტო უმრავლესობას და მინისტრთა კაბინეტის წევრებს შორის. ამ შეხვედრას ესწრება პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი, რომელმაც შესაძლოა ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ გადადგომასთან დაკავშირებით გააკეთოს განცხადება, ასევე პარტიის ცენტრალურ ოფისში ყოფება პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილიც. რეკლამის შემდეგ ბრუნდებით შესაძლო სამთავრობო ცვლილებებზე და ასევე სხვა თემებზე სტუმრებთან ერთად რამდენიმე წუთში. ქართული ოცნების ოფისში ზუსტად 17 საათზე უნდა გაკეთდეს საგანგებო განცხადება შეხვედრის შემდეგ, რომელიც დაახლოებით 1 საათი და 45 წუთია უკვე მიმდინარეობს. მას ესწრება პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი, პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი, მისი სამთავრობო გუნდით და ასევე საპარლამენტო უმრავლესობის შემადგენლობა. როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი და მედია ავრცელებს ინფორმაციას, შესაძლოა ამ შეხვედრის შემდეგ პრემიერმა კვირიკაშვილმა და რამდენიმე მინისტრმა გადადგომის შესახებ გააკეთონ განცხადებები. ჩვენ Pirveli პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ 17 საათზე ქართულ ოცნებაში საგანგებო ბრიფინგს საინფორმაციო გამოშვების ფორმატში. ახლა კი ჩვენი სტუმარი არის კიდევ ერთი ადამიანი, სამოქალაქო აქტივისტი გია რჩეულიშვილი, რომელიც ჟურნალისტებმა დააფიქსირეს რუსთაველის გამზირზე საპროტესტო აქციაზე არც ნაცი ვარ, არც კოცი სიმართლე მინდა. მოგესალმებით ბატონო გია, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. ძალიან საინტერესო პლაკატით მიხვედით იმ აქციაზე, რომელიც რუსთაველის გამზირზე ტარდებოდა. ჩვენი მაყურებელი სწორედ ახლა თქვენს ფოტოს ხედავს კადრში. რა არის თქვენი მოთხოვნა და როგორ აპირებთ აი ამ სიმართლის ასე ვთქვათ დამტკიცებას და ამ მოთხოვნებზე რომ წამოიყვანოთ ხელისუფლება? ჩვენ პირველ რიგში ჩვენი როგორც იმ ბანერის შინაარსი, რომელიც მე მეჭირა ხელში, მიმართული იყო იქითკენ, რომ საზოგადოებას მოუწოდოთ აპოლიტიკური პროტესტისკენ, ანუ რომ გავაჩინოთ პრეცედენტი ისეთი პროტესტის, რომელიც არ არის ასოცირებული არავითარ პოლიტიკურ ძალასთან ან პოლიტიკურ სუბიექტთან. ანუ ჩვენ გათვლა გვაქვს ყველაზე მეტად ადამიანების იმ კონტინგენტზე, რომელიც არის ყველაზე დიდი და რომლებიც სწორედ წარმოადგენენ იმ მასას, რომლებსაც არ უნდათ რომ თავიანთი სახელის ასოცირება მოხდეს რომელიმე პოლიტიკურ დასახელებასთან. ანუ ჩვენი მოწოდება უფრო მიმართული იყო საზოგადოების მხრიდან, რომ ამადგნენ და გამოვიდნენ ქუჩაში ადამიანები, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს იმის რისკი, რომ შეიძლება მათ ესროლონ ტალახი, უწოდონ რომელიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი და ანუ ეს იყო ერთგვარი შეგულიანება თანამოქალაქეების მისამართით და ერთგვარი მაგალითის ჩვენება, რომ მიუხედავად იმისა, რომ არის რისკი, რომ ჩვენი სახელი ამოისვაროს რაღაც სხვადასხვა უარყოფით ტერმინებში, ჩვენ ამის არ გვეშინია და ჩვენ გამოვდივართ უსამართლობის წინააღმდეგ და სიმართლის ხარდასაჭერად. გიორგი, დღეს ისეთი სიტუაცია შექმნა ქვეყანაში ხელისუფლებამაც და ოპოზიციამაც, რომ კონკრეტ რაღაც პოზიცია ერთ კონკრეტულ საკითხზე, რომელიც თქვა ხელისუფლება შეიძლება არ მოსწონს, ოპოზიციას მოსწონს ამ პირიქით, ასოცირდება პოლიტიკურ ძალებთან?
კი, რა თქმა უნდა, ასოცირდება ყველაფერი პოლიტიკურ ძალებთან, მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში, როგორიც ჩვენ ვართ, მაგრამ როგორი სიტუაციაც არ უნდა იყოს შექმნილი ქვეყანაში და რა ფონიც არ უნდა იყოს, ჩვენ დავინახეთ ზაზასარალიძის მხარდასაჭერ პირველ აქციაზე რამდენი ადამიანი გამოვიდა ქუჩაში და მაშინდელ მუხტს ზუსტად ჰქონდა ის ენერგია, რაც ახასიათებს სახალხო პროტესტს, ეროვნულ პროტესტს, რომელსაც როგორც არ უნდა ეცადონ ავის სურველი ძალები ვერ დაარქმევენ რაიმე სახელს. ვერ უწოდებენ ნაცებს და ვერც ქოცებს და ანუ ვერავით არ იარლიყს ვერ მიაკერებენ ათასობით ადამიანს, რომელიც ჯანსაღი პროტესტის არის გამოსული ქუჩაში. ანუ ჩვენ გვინდა რომ ამ ბუხტს აუჭიროთ ხარი, ამ ბუხტის სტიმულირება მოვახდინოთ და ანუ შევინარჩუნოთ ეს ჯანსაღი პროტესტი საზოგადოებაში, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს რისკი, რომ შეგვიქმნან ცუდი ფონი, დაგვიგონ რაღაც მახე და ზოგადად მოაქციონ რაღაცა აუბედით კალაპოტში ჯანსაღი სამოქალაქო მოძრაობა. ჩვენ არ შევეგუებით ამ რისკებს, არ შეუშინდებით და დავრჩებით აქტიურ სამოქალაქო პროტესტის გამომხატველ ადამიანებად, რომლებიც არ ჩაიქნევენ ხელს ამ ქვეყანაში მიმდინარე პრობლემებზე და არ აქცევენ ზურგს თავიანთ ერს და თავიანთ საზოგადოებას. როგორც მივხვდი, რაღაც ადამიანების ჯგუფი ხართ, რომელიც გაერთიანებად აპირებთ ჩამოყალიბებას, ხო? კი, ჩვენ ანუ გეგმები ბევრი გვაქვს, შემთხვევითი ადამიანების ჯგუფი, რომლებმაც ინტერნეტით გავიცანით ერთმანეთი, პირობითად დავირქვით, ანუ Facebook ჯგუფში თავისუფლების გამავრცელებელი საზოგადოება, შეიძლება ეს სახელი შეიცვალოს, შეიძლება ეს ჯგუფის რეფორმირება მოხდეს, ანუ მომავალში ამოხდება, ჩვენ ზუსტად დანამდვილებით არ ვიცით, მაგრამ რაც თავარია, გვაქვს კონსტრუქციული განწყობა, გვაქვს მონდომება, რომ რაღაცნაირად მეტი სიჯანსაღე შემოვიტანოთ ქართულ პოლიტიკურ თუ საზოგადოებრივ არენაზე და ასე ვთქვათ, ვიაქტიუროთ პროდუქტიულად და პროგრესულად. მადლობა გიორგი რჩეულიშვილს, სამოქალაქო აქტივისტს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი მოусმენთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრს და ვისაუბრებთ სამედიცინო დახმარებაზე პოლიტიკური ნიშნით. ამ ქვეყანაში და ყველაფერი თითქმის არის პოლიტიკასთან დაკავშირებული. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ნინო კვიტაიშვილი არის ჩვენი სტუმარი, რომელიც გუშინ აქციაზე დაშავდა, იმყოფებოდა ინგოროყვას კლინიკაში, თუმცა ტრავმატოლოგმა მურთაზ მამაგეიშვილმა მას სამედიცინო დახმარება პოლიტიკური ნიშნით არ აღმოუჩინა. ინგოროყვას კლინიკამ ეთიკის საბჭოს წარმომადგენლებმა ჯანდაცვის სამინისტროსაც მიმართეს და ასევე ეს ექიმი, როგორც ხელმძღვანელობა აცხადებს, ეთიკური ნორმების დარღვევის გამო სამსახურიდან გაათავისუფლეს. ნინო, რომ მოუყვე ჩვენს მაყურებელს, დრო გვაქვს ძალიან ცოტა, რა მოხდა რეალურად კლინიკაში, როგორ გაიგო ექიმმა, რომ თქვენ იყავით ნაციონალური მოძრაობის წევრი და რა იყო პასუხი ამაზე? მადლობა მოწვევისთვის ლევან და ზოგადად ამ თემით დაინტერესებისათვის, იმიტომ რომ ვფიქრობ საზოგადოების ძალიან ღრმა ინტერესი გამოიწვია, იმიტომ რომ ეს იყო აშკარა დისკრიმინაციის ფაქტი. მე პირადად თავად მივმართე სასწრაფო დახმარების ბრიგადას, ვინაიდანაც იმ ძალადობრივი მოპყრობის შემდეგ, რომელიც ჩემდამი განახორციელა შინაგან საქმეთა სამინისტროს რამდენიმე თანამშრომელმა, შეუძლოდ ვიგრძენი თავი, ეს იყო თავის ტკივილი და თაბრუსხვევა, მივაკითხე ექიმებს სასწრაფო დახმარების, მათვე ნახეს ჩემს სხეულზე ნაჭდევი და დაჟეჟილი ადგილი, ამავდროულად როგორც გითხარით კიდევ თავი, მათ მიანიჭეს აღნიშნულს კოდი ძალადობა და სწორედ ამ კოდით გადამიყვანეს მე ინგოროყვას კლინიკაში, სადაც შესაბამისი გამოკვლევები უკვე უნდა ჩატარებულიყო. რიგი ექიმების მხრიდან ნამდვილად იყო გაწეული ადეკვატური, ასე ვთქვათ, დახმარება და გამოკვლევები, ეს ეხება მაგალითად ეკოსკოპიას, კატის გადაღებას, თუმცა შემდგომში უკვე ტრავმატოლოგი, რომელიც შემოვიდა და პრინციპში მე მისი პაციენტი გახდით, ერთადერთი შეკითხვით შემოიფარგლა, ეს იყო რა მჭირდა. მე ვუთხარი, რომ მთელი სხეული მტკიოდა და სავარაუდოდ დაჟეჟილობები შეიძლება მქონოდა, ასე ვთქვათ, მკლავებსა და ზურგზე, მაგრამ საერთოდაც არ მიიღო ეს მხედველობაში, დაჯდა რაღაცის შევსება დაიწყო, რის შემდეგაც მომიბრუნდა და მკითხა, შენ იქ იყავი აქციაზე, ну რაზეც მე უპასუხე, რომ მე ვარ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი და დიახ, იქ დავზიანდი და მისი პასუხი იყო, ხო და მეტი ზღირსი ხარ. სიტყვა სიტყვით ასე. ის
აპირებდა საუბრის გაგრძელებას ძალადობის მიმართულებით, ოღონდ ნეგატიურ კონტექსტში, რაღაც ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით მე გავაწყვეტინე საუბარი და ვუთხარი, რომ თქვენ ახლა ამართლებთ ჩემ და მის შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელთა მხრიდან განხორციელებულ ძალადობის ფაქტს, მას პასუხი არ გაუწია, ის წამოდგა და დატოვა ოთახი. შესაბამისად, მე კონკრეტულად ტრავმატოლოგის მხრიდან ნამდვილად არ გამწევია სამედიცინო დახმარება, სულ ეს იყო ჩვენი ურთიერთობა. როგორ აფასებთ კლინიკის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას? პირველი რაც ამექიმმა დატოვა თავისი თანამდებობა. ითით რა არის, ეს არის უკვე პრეცედენტი და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დისკრიმინაციული მოპყრობა მიუღებელია ყველგან და მით უფრო სამედიცინო დაწესებულებაში. ამიტომ მათ ალბათ ადეკვატური ზომა მიიღეს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის საკმარისი და მე ყველა კანონიერ გზას მივმართავ იმისთვის, რომ სიმართლე ვამხილო, რადგანაც კლინიკამ განაცხადა, რომ ყველა ტიპის კვლევა იყო ჩატარებული, კატი ნამდვილად რა არის კიდევ რას მოითხოვთ თქვენ ძალიან მოკლედ რომ მიპასუხოთ და უნდა დავამშვიდობოთ. ძალიან მარტივია საუბარი, უბრალოდ როდესაც ტირაჟირებენ, რომ ყველა კვლევა იყო ჩატარებული, ყველა კვლევა არ ჩატარებულა, ტრავმატოლოგის მხრიდან კვლევა არ ჩატარებულა და მხოლოდ ეთიკის საკითხი აქ არ დგას, აქ დგას დისკრიმინაციული მოპყრობისა და თავისთავად სამედიცინო დახმარების არ გაწევის კონკრეტულად მამაგეიშვილის მხრიდან. ამიტომ რაც არის გათვალისწინებული, ბუნებრივია მე არ ვარ იურისტი და მეხმარებია და მივმართავ შესაბამის უწყებებს. სასამართლოს შესაძლოა ეს იყოს სასამართლო, შესაძლოა ეს იყოს ჯანდაცვის სამინისტრო, ის ორგანოები, რომლებიც ამას განიხილავენ და იქნება ადეკვატური ზომები მიღებული. მადლობა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ნინო კვიტაიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. დღის ამბები 4 საათზე ამით დასრულებულია. თუ როგორ განვითარდება მოვლენები ქართული ოცნების ოფისში და გადადატოვებს თუ არა პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი თანამდებობას დადასტურდება თუ არა ეს გავრცელებული ინფორმაცია, ამას ჩვენი საინფორმაციო გამოშვებიდან გაიგებთ, რომელიც 17 საათზე დაიწყება. დღის ბოლოს კი ეთერს შეაჯამებს პოლიტიკური თოქ-შოუ რეაქცია ზუსტად 20 საათზე. ხვალ კი ამ სტუდიაში უკვე დიანა ტრაპაიძე გიმასპინძლებს სტუმრებთან ერთად.